Hello, everyone. Moge salme bit quelas, jigrebo ai. Isev daubrundi, tquenta nesta tavar me, ratkmaunda miro esicit, da ratkmaunda esicit ro, sadahat. Nao, toilet chi. Vina toilet chi. Toilet chi chengi urebo, zan magari hats, mao, zan magari hats. Kio zan magari khat moklet zan didi madlova megobrebot kve khatar khze miros channel zalian gakharebuli va gabtskhnebuli va rato imitoro dges tkveni tsqalobita vat 852 ni da ni zustat is ari wins zalian miqvas da qvelaze zalian ratkma unda megobrebot chemtvis qvelaze saqvarel adamians nishnaos da zalian sastsaus da ratkma unda imasavit თქვენც ყველა ძალიან მიყვარხართ, ვინც ესე ჩემ არხს აფასებთ და აფოლოვებთ. იმ შემთხვევაშიც კი, რა თქმა უნდა, როცა მე ვიგვიანებ, ყველას ძალიან უჯიგრესი და უმაღლესი და უჯიგრესი კახური შამპუზე შემწვარი სალამი. ძალიან დიდი მადლობა ეგეთ დაფასებისთვის. კატო კატოს, ძალიან მაგარი ლევსკი, სტასი შენგელია, ძალიან მაგარი, ანუ ანასტასია შენგელია, მე ძალიან მიყვარხარ, ძალიან შენც და ყველა ძალიან მიყვარს, აი აბსოლუტურად ყველა ძალიან მიყვარს. ესა გობლინა იობიძე, გობლინა იობიძე არა, გობლინა ტაბიძეს მოვიკითხავდა. ესა ზამთარია, ზაფხულია, ზამთარია, ჯიგარი ხარ ზაქარია, ზაქარია იობიძეს მოვიკითხავ კიდე, ძალიან დიდი სიყვარული, ძალიან დიდი ჯიგრობით. მიჰავეგა სანტალოს ზანტუს, ძალიან მაგარი ადამიანები არიან, რა თქმა უნდა, ყველა თქვენგანს მოვიკითხავ დიდი ჯიგრობით და დიდი პატივისცემით, ისე როგორც მე მაფასებ თქვენს მეგობრებო, იმაზე მეტად გაფასებ, ვიდრე წარმოგიდგენიათ, ვინც ჩემი აქტიური ფოლოვერია. ძალიან დიდი მადლობა და ძალიან ჯიგრობა, ძალიან ძალიან ისა, მოკლედ ისა, რა ქვია, ასევე მოვიკითხავ NBA All Day, ძალიან მაგარი ადამიანი, დაწუნებულია, ძალიან მაგარი ადამიანი, ხო და ნუ ძალიან მაგარი, სასწაული და ძალიან სასწაული. ნუ მოვიკითხავ ყველა თქვენგანს ძალიან დიდი სიყვარული და ძალიან დიდი ჯიგრობით. და დღეს რა უნდა შემოგთავაზოთ? მუკბანგი? აუ მიდი რა ძმურად, აუ და ისა, აუ იქნება, რა ვიყიდე, კიდე შემოგთავაზო რა. ძალიან დიდი მადლობა გიოლა გვილავა, ძალიან მაგარი ადამიანი ხარ, ძალიან მაგარი და მეგობრებო, და დავიწყებული ვიდეო დია ხო ხო, ზუსტად აი რა ვიყიდე მეგობრებო, რა ვიყიდე, აი რა ვიყიდე, ეხლა რა ვიყიდე და გაცვენებთ რაც ვიყიდე. თქვენ თავარია დააფოლოვე ხარხი, დაალაიქეთ და დააკომენტარეთ. ეს ცოტა კამერა ყანყალებს, მაგრამ არა უშავრა, იმედია რომ აჰა ეგრე, აჰა დავიწყოთ, ცოტა ეს მოუწიოთ კადრი თუ რაღაცა, ხო მოკლედ აი თან, აჰა მოკლედ, აჰა დაიცა, აჰა გავასწორეთ, თვითონ გავასწორეთ ერთი წუთით, აჰა გავასწორეთ, აი აჰა აჰა და დავიწყოთ მეგობრებო. პირველი ძალიან დიდი მადლობა, კიდე ერთხელ უდიდესი მადლობა და სუ თავიდან ვიწყებ. და მეგობრებო, და მოვიკითხავ პირველ რიგში ყველაზე ძალიან ჩემს საყვარელ ხალხს, ნელიკოს, ნინის, დათუნას, ირაკლის, მარის, თიკოს, ხატიას და ეხლა უკვე რატისაც, ძალიან მაგარი ხალხია. ასევე მოვიკითხავ სუპერ განსაკუთრებულ ოჯახს, ვანო ზურაბაშვილის და შოთა გილიგაშვილის, და ასევე მეგობრებო, ვისაც პოლიციელები ყავთ მამები ან ზადმე, მოკლედ მუშაობენ ისეთი, რომ პოლიცია ეხებათ, რა თქმა უნდა, პოლიციის დღესაც მოგილოცავთ მეგობრებო. და აჰა ჩვენ ვართ ქართული არმია, ჩვენთვის ვარჯიში კარგია, რა თქმა უნდა მეგობრებო, ყველასთვის კარგი ვარჯიშია. და აბა დავიწყოთ მეგობრებო, დავიწყოთ, დავიყიდე რა თქმა უნდა. პირველი ეს არის ჩიფსი, რომელიც ახალია და საერთოდ არ ვიცი რანაირია. შემდეგი მეგობრებო, შემდეგი ესეც ჩიფსი გახლავთ, ძალიან მაგარი გიგანაკაშიძეს მივესალმები, ძალიან მაგარ ადამიანს, U89A ესა ისაკ დიკ, ძალიან მაგარი ადამიანები არიან ესენი. და მოკლედ ყველა ძალიან მაგარი ადამიანი, ციცობაბოს მოვიკითხავ ძალიან დიდი სიყვარულით,
განკუთვნით ბაბოს. ან ესა შემდეგი ეს უკვე არის სემიჩკა. შემდეგი ეს უკვე არის კარგად ნაცნობი დოშირაკი. შემდეგი უკვე ძალიან მაგარი. ვისაც გიყვართ ავე დარჩით სისუფთავე, რა თქმა უნდა, ავე მეგობრებო. Ну ეს რა თქმა უნდა, ეს ავე და იქონიეთ ავე, კონდეთ სისუფთავე. აი ეს ავე. ხა, ავე ტექსი. გავაგრძელოთ მეგობრებო, გავაგრძელოთ და რა თქმა უნდა, უნდა გავაგრძელოთ და აი მეგობრებო, ეს კიდე ერთი ჩიფსი, რომელიც ჭხირებია. და ეს ორბიტი. შემდეგი მეგობრებო, შემდეგი ისევ პეჩენია, ოღონდ მარილიანი მაგარი პივისთვის გამომადგება და დღეს მუკბანგს შემოგთავაზებთ აუცილებლად. თქვენ თავარია დააფოლოვოთ არხი და დაალაიკოთ, დააკომენტაროთ, დააშიეროთ ასევე გიგი მურაჩაშვილი, გიგი ოთარაშვილი, ნინი, ამჯერად ნინის მოგიკითხავ, უნაპკოშვილს, ქეთი ბოჭორიშვილი, ნუ ყველას მოგიკითხავთ. ლიანა ბაწელაშვილი კიდე ძალიან მაგარი. და ბოლო მეგობრებო, ბოლო ეს არის ხრუსტინი, იხრაშუნე. და სუ ბოლო მეგობრებო და პარკის გაიცლება, ეს უკვე არის სუ ბოლო კოკაკოლა მეგობრებო, რომელიც არის უშაქრო და ნუ მოკლედ აი ესეთი უშაქრო კოუკი. და აი თქვენ წინაშეა დაცლილი პარკი. აი ესეთი ძალიან. აი კიდე ერთხელ გაჩვენებთ მეგობრებო, ვინც ეხლა შემოგვიეთ და თუ ეხლა შემოერთებული ხარ ძმაო ან დაო, ბიჭებო და გოგოებო, აუცილებლად დააფოლოვეთ არხი და რა თქმა უნდა აუცილებლად დალაიკეთ, დააკომენტარეთ ეს ვიდეო და სხვებიც. და რა თქმა უნდა, უფრო მეტი ვიდეოს გადაღების სტიმული მომეცით, რასაც აკეთებთ ხოლმე. ყველას ძალიან დიდი მადლობა კიდე ერთხელ და კიდე ბევრჯერ. კახურად, კაი შემწვარი, ჯიგრული, კაი ნაკვეშჩხლის მადლობა. ხონდა რა თქმა უნდა, არ დააგდოთ ტემპი და რა თქმა უნდა არ წაგდებთ. ყველას დიდი მადლობა კიდე ერთხელ, კიდე უამრავჯერ. და ნუ მოკლედ, ძალიან ჯიგრები ხართ მეგობრებო, ძალიან სასწაულები ხართ მეგობრებო, აი იმდენად სასწაულები ხართ, რომ ძალიან მაგარი. რა ვიცი, მოკლედ ნიკა ადუაშვილს, ნიკა შერმაზანაშვილს და ნუ მოკლედ იმასაც მოვიკითხავ, რა თქმა უნდა, აი ლუკ ლუქსონ და ნადირ ლუქსონას, ასევე ლუკასაც მოვიკითხავ, მეორე ლუკას, ასე ვთქვათ, ძალიან მაგარს. ნუ მოკლედ, ძალიან გახარებული ვარ მეგობრებო, აი თქვენთან ერთად ავარ ისევ და რა თქმა უნდა, აი როგორც შეგპირდით, გაჩვენებთ კიდე ერთხელ. ეხლავე მეგობრებო, აი გადავსთოთ კამერა. აი მეგობრებო, ჩემი ისა, აი ნახეთ. აი ნახეთ, დაინახეთ, შეაფასეთ და აი ნახეთ. აჰა. აი ესენია. Ну, ეს ჩემთვის არ მინდა, ბაბომ მითხრა რომ მიყიდეო აი ეს ავე. იქონიე ავე, კონდეს ისუფთავე. ავე, ავე, ავე. აი მეგობრებო, აი ესეთი ის არის. და აქ აღარაფერი, ну, აი ეს კოკაკოლაც აგვაქ და ну, ყველაფერი აი ეს გითხარით, აი ნახეთ რა ვიყიდე აი ესეთი პატარა. პატარა ბანდლია, მაგრამ აი რას შეიცავს აი ეს ბანდლია, ეს ნახეთ.
აბა ჯიგრებო, ძალიან მიყვარხართ, აი უძლიერესად მიყვარხართ თქვენ რო გაფა თქვენ რო მაფასებთ თქვენ ჩემზე, ჩემთვის იმაზე მეტად ხართ დაფასებულები, ვიდრე წარმოგიდგენიათ და მეგობრებო, ამის ძალიან დიდი მაგალითია ის, რომ 4 საათიც რო იყოს, მე ვიდეოს წერი, იმიტომ რომ თქვენთან ერთად ყოფნა მინდა იმ და რა თქმა უნდა ვარ კიდეც იმისა. კიდე ერთხელ გეუბნები, თქვენი წყალობით ვართ 852 ნი და ნი იცით და ვის იცით, ვისაც და რასაც ნიშნავს საუკეთესო და საოცარ ადამიანს და მეგობრებო, თქვენ რო არა ვერ ვიქნებოდი ერთიც კი, მაგრამ დღეს ვართ ამდენი, ძალიან მაგარი გახარებული ვარ და ძალიან გაბრწყინებული ვარ თქვენი ეგეთი აქტიურობით და ეგეთი ჯიგრობით, რასაც აკეთებთ მეგობრებო, ძალიან ძალიან დიდი მადლობა კიდე ერთხელ ყველას და ყველას ძალიან ჯიგრული კახური ისა სიყვარულის მწვადი სალამთან ერთად. აი კიდე ერთხელ დაათვალიერეთ, აი და მეგობრებო, დღეს ან ხვალ შემოგთავაზებთ კარგ მუკბანგს, რომელიც ძალიან მოგენატრათ და რა თქმა უნდა მეც მომენატრა და რა თქმა უნდა მუკბანგები ყველაზე ძალიან ძალიან გიყვართ. აბა ჰე მეგობრებო, აბა ჰო, like, comment, share, follow, don't forget please, მაგრამ რა თქმა უნდა არივიწყებთ ხოლმე, რისთვისაც დიდი მადლობა კიდე ერთხელ და კიდე ბევრჯერ იმ შემთხვევაშიც კი, როცა მე ვაგვიანებ, თქვენ მაინც აწყვეთ აქტიურობას და ამის შედეგად დღეს ვართ 852 ნი, ძალიან გახარებული ვარ, ძალიან გაბრწყინებული ვარ, ანუ და ასევე მოვიკითხავ კიდე ერთ ადამიანს, გუგას, დაჩის ძმას, და მოკლედ ყველას, ყველა თქვენგანს მოვიკითხავ, თქვენგანს მოვიკითხავ ისა თქვენ მთელი ოჯახით და მთელი ოჯახნათ ესაუბით, დებით, ძმებით, მამებით, დედებით და ბაბო ბაბებით და ნუ ზოგს ბაბო ბაბა ყავს, ზოგს ბებია ბაბუა ყავს, ნუ მოკლედ ჯიგრებო, ყველას ძალიან დიდი სალამი და ძალიან დიდი მადლობა. აბა ჰე, აბა ჰო, don't forget please, like, follow, share, რა თქმა უნდა არც ივიწყებთ ხოლმე და დღეს თქვენი წყალობით ვართ 852 ნი მეგობრებო, 852 ნი და რა თქმა უნდა გავიზრდებით კიდეც ყველას, კიდე ერთხელ ჯიგრული კახური სალამი და მადლობა. აბა ჰე მეგობრებო.